საღამოშვიდობის ეთერშია დღის სტუმარი მე ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი ვარ. განახორციელეთ დეოლიგარქიზაციის ვალდებულება ეკონომიკურ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ სფეროებში. ევროკომისიის დოკუმენტში დეოლიგარქიზაცია ერთ-ერთი მთავარი პირობა, რომელიც საქართველოს მისცემს შესაძლებლობას ევროკავშირის წევრობისთვის სვლა გააგრძელოს. ევროპამ ქვეყანას ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსი არ მისცა, თუმცა გითხრეს, რომ საქართველოს აქვს პერსპექტივა თუ რამდენიმე საკვანძო დავალებას შეასრულებს. დეოლიგარქიზაციასთან ერთად შესასრულებელი ვალდებულებების ჩამონათვალშია. პოლიტიკური პოლარიზაციის დასრულება, მართლმსაჯულების რეფორმა, მედია გარემოს გაუმჯობესება, ეგრეთ წოდებული შარლ-მიშელის შეთანხმების შესრულება, საარჩევნო კანონმდებლობის გაუმჯობესება, ანტიკორუფციული რეფორმა და ადამიანის უფლებების დაცვა. ევროკომისიის ამ გადაწყვეტილებით გაფორმდა კიდევ ერთი საკითხი, რაც საქართველოსთვის ძალიან მძიმეა. ქვეყანა ეგრეთ წოდებული ასოცირებულ ტრიოს გამოეთიშა, დღეს უკრაინასა და მოლდოვას უკვე აქვთ ევროკავშირისგან წევრობის კანდიდატის სტატუსი, ამიტომ საქართველო ამ კალათიდან ამორიცხულია და ცალკე მოუწევს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის ნაბიჯების გადადგმა. ბიძინა ივანიშვილის გუნდის განცხადებებიდან კარგად ჩანს, რომ მმართველი პარტია არც ერთი ვალდებულების შესრულებას არ აპირებს. დღეს ირაკლი კობახიძე ცინიკურად საუბრობდა იმაზე, რომ ოლიგარქი მიხეილ სააკაშვილია და დეოლიგარქიზაციის პროცესს აქტიურად გააგრძელებს ქართული ოცნება. ევროპის გზავნილები, ევროკომისიის რეკომენდაციები და პასუხი თბილისიდან გადაცემაში პოლიტიკოსებთან და ანალიტიკოსებთან ერთად ვისაუბრებთ. გამარჯობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ ვიწყებთ დღის სტუმარს და გეტყვით იმას, რომ რამდენიმე წუთის წინ საგანგებო განცხადება საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა. სალომე ზურაბიშვილისგან ახალი ჩვენ არაფერი მოგვისმენია, ის ისევ საუბრობდა იმაზე, რომ შეეცდება იყოს გამაერთიანებელი და აპირებს, რომ ქალებს შეხვდეს და ამითი დაიცვას ქვეყნის ევროპული მომავალი. ორი მთავარი გზავნილი ჰქონდა, რაც გავიგეთ, ბიძინა ივანიშვილის მსგავსად ისიც ცდილობდა და ქართული ოცნების მსგავსად, რომ გადაებრალებინა ოპოზიციისთვის ეს ყველაფერი, რომ ვითომ ოპოზიცია დადის ევროპაში და ასე შემდეგ და მეორე ეს არის, რომ დესტაბილიზაციის საფრთხე და სტაბილურობა ახლა აუცილებელია, ანუ ის გზავნილები, რაც ქართულ ოცნებას აქვს. ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერთდეს ზურაბ ჭიაბერაშვილი, საქართველოს ყოფილი ელჩი ევროსაბჭოში, დიპლომატი. ბატონო ზურაბ, გამარჯობა და დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ზურაბ, დავიწყოთ საუბარი. დღეს რა გითხრა რეალურად ევროპამ და შემდეგ უკვე პასუხი, რომელიც ქართული ოცნებისგან მივიღეთ, ასევე პრეზიდენტისგან, რაღაც ცინიკური განცხადებები, რას იტყვით ყველაფერი ამის შემდეგ, რა სურათი აქვს დღეს ქვეყანას? მოგესალმებით ნინო. ქვეყნის მდგომარეობა უაღრესად მძიმეა. ჩვენ არ უნდა დაგვეშვა, რომ საქართველო ამოვარდნილიყო იმ კალათიდან, რომელიც თქვენ ახსნით. 30 წლიანი ძალისხმევა თუ რამეში მართლა ჩაიდო, ეს იყო ის, რომ საქართველო უხმული ყოფილიყო ბრიუსელში არა როგორც კავკასიის ქვეყანა, აზერბაიჯანთან და სომხეთთან ერთად, არამედ როგორც აღმოსავლეთ ევროპის განვითარებული და დემოკრატიული ქვეყანა და უფრო მეტიც საქართველო ლიდერი იყო ამ ტრიოში, უკრაინა, მოლდოვა, საქართველოს ტრიოში. დღეს საქართველო არათუ ლიდერი აღარ არის, არამედ ის ჩამორჩა მატარებელს. უკრაინა და მოლდოვა მიიღებს კანდიდატობის სტატუსს, ჩვენი სტატუსი რჩება გაურკვეველი, სამწუხაროდ. როდესაც მე ასეთ პროგნოზს ვაკეთებ ხოლმე, მე აღქმული ვარ საზოგადოებაში, როგორც ნაცი, რომელიც მუქ ფერებში ხატავს მომავალს. სამწუხაროდ, ბოლო 10 წლის განმავლობაში არც ერთი ჩემი პროგნოზი შემიძლია გითხრათ, რომ არ გამტყუნებულა და მოვედით ამ კატასტროფულ წერტილში. ეხაც გეუბნებით, ყველაზე უკეთეს შემთხვევაში 3-5 წლის პერსპექტივაა, როცა ჩვენ შეიძლება კანდიდატ სტატუსი მივიღოთ და თუ ვინმეს გონია, რომ ეს რაღაც წლის ბოლომდე რაღაცებს მოაფუცფუცებს ქართული ოცნება, ან თუ ქართული ოცნების რეჟიმი შეიცვლება, ძალიან სწრაფად მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ძალიან ცდება. მომავალ ხელისუფლებას მოუწევს გაათმაგებული შრომა, აი იმაზე უფრო დიდი ტემპით, ვიდრე ვარდების რევოლუციის შემდგომ იყო რეფორმები, იმისათვის, რომ დაეწიოს ამ ჩამორჩენილ მატარებელს. ეს არის უმძიმესი შედეგი იმ 10 წლიანი რეჟიმისა, რომელიც დაიწყო პოლიტიკური დევნით და თავს მოვიტყუებთ. მთავარი წინაღობა არის პოლიტიკური დევნა და აი ამ პოლიტიკური დევნის მიზნით
უკლებლივ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი გაანადგურა ივანიშვილმა. დღეს დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტები თუ არ ჩავთ საჯარო ინსტიტუტები თუ არ ჩავთვლით სახალხო დამცველს საქართველოს პრაქტიკულად აღარ დარჩა და შესაბამისად ეს არ არის ქვეყანა რომელიც ეს არ არის ევროპული ტიპის ქვეყანა ეს არის რუსეთის ბელორუსის და ამ ტიპის ქვეყნები ასეთი ქვეყნების ტიპის აი პირობებში როდესაც ჩვენ ჩაგვიწერეს დეოლიგარქიზაცია და როდესაც გვითხრეს რომ უნდა განახორციელოთ დეოლიგარქიზაცია ეს გზავნილი რას ნიშნავდა დღეს აი ქართველი ხალხისთვის რას ნიშნავს ეს გზავნილი თქვენს დაწერეთ რომ აი ჩვენ თავი რომ ვაიძულოთ და ილუზიებს შევეშვათ რომ რაღაც საკითხებს ვითომ მოაგვარებს ხელისუფლება რაღაცას ვაიძულებთ ასე შემდეგ აი თქვენც რატომ წერთ ამ ყველაფერს და ეს ჩანაწერი დეოლიგარქიზაციის გაჩენა რას ნიშნავს ამ დოკუმენტში რომელიც ევროკომისიამ დღეს გამოუქვეყნა ნინო მე Facebook-ზე წავდე 2021 წლის მარტში დავწერე რომ საქართველოს მალე ეტყვიან ცხადად რომ ამ პოლიტიკური რეჟიმით როგორიც არის ივანიშვილის რეჟიმი მას ევროპული მომავალი არ აქვს გავიდა წელიწადი და 3 თვე და მკაფიოდ გვითხრეს სანამ ივანიშვილი მართავს ქვეყანას სანამ კობახიძეები და ღარიბაშვილები არიან თანამდებობაზე სანამ ეს ქართული ოცნება არის ითვლება მართლ პარტიად მათ დაკარგული აქვს ლეგიტიმაცია მანამდე საქართველოს ევროპული მომავალი არ აქვს ეს არის ნათქვამით ცხადად შევცვლით ამ რეჟიმს გაგვეხსნება შესაძლებლობა რომ დავეწიოთ ამ მატარებელს იქნება ეს რეჟიმი საქართველოს გააგრძელებს დაჭაობებას იქნება მომდევნო პოლიტიკური დაჭერები, იქნება რეპრესიები, ახალგაზრდები უფრო და უფრო მეტად დატოვებენ საქართველოს, საქართველოს გადაიქცევა კავკასიისა და ცენტრალური აზიის რიგით ქვეყნად, ეს იქნება რუსეთის უკანა ღობე და ეს იქნება ჩვენი მომავალი. ამიტომ ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის რომ საზოგადოება რომელიც ფიქრობს რომ 20 ივნის 20 საათზე გავიდეს რუსთაველზე ამავდროულად თითოეული ადამიანი უნდა ფიქრობდეს რა ხდება 20 ივნისის მერე საქართველოს ეხლა ჭირდება მუდმივი პერმანენტული სამოქალაქო ქუჩის პროტესტი ფართო მასშტაბიანი ქუჩის პროტესტი ივანიშვილს ისევე როგორც პუტინს ესმის მხოლოდ ძალა ამ შემთხვევაში ორმაგია ეს არის გარეთა ზეწოლა სანქციების სახით და ნენელა ამასთან მივალთ აუცილებლად როცა თავის სიტყვას იტყვის ასევე შეერთებული შტატები საქართველოსთან მიმართებაში მაგრამ იმისათვის რომ დასავლეთიდან ეს ზეწოლა გაიზარდოს ამას ჭირდება ზეწოლის ზრდა საქართველოსთან და საქართველოში მხოლოდ ვიშვიშით წუწუნით არაფერი გამოვა ეს უნდა იყოს ფართო მასშტაბიანი სამოქალაქო პროტესტი ამას ჭირდება პოლიტიკური პარტიების და სამოქალაქო სექტორის მჭიდრო თანამშრომლობა არა ერთმანეთზე გაბრაზება ერთმანეთის ლანძღვარო შენ ადრე ამას ამბობდი შენი სიყავი არა კონფრონტაცია არამედ ერთად დაჯდომა დაგეგმვა რუტინულად იმიტომ რომ ივანიშვილს რაც გამოიყვანს წონასწორობიდან ეს არის ფართო სამოქალაქო ქუჩის პროტესტი რომლის წარმმართველი ძალები უნდა იყვნენ პოლიტიკური პარტიები და პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობა იმიტომ რომ ფართო ხარდაჭერა და ორგანიზაციული შესაძლებლობა აქვს ნაციონალურ მოძრაობას ასევე მნიშვნელოვანი არის რომ როდესაც ვამბობთ რომ არჩევანი არის ბიძინა თუ ევროპა ეს ალტერნატივა კარგად არ ესმის ჩვენი მოქალაქეების ნაწილს ბიძინა რო არ უნდა დასაგებია მაგრამ ევროპა რას ნიშნავს ეს კარგად არ ესმით ამიტომ აი იმ პროცესში რაც 20 ივნისის შემდგომ ჩემი აზრით უნდა დაიწყოს მნიშვნელოვანი არის ჭრდილოვანი კაბინეტის ჩამოყალიბება როდესაც ადამიანებს ეცოდინებათ რომ თუ მდინარაძე კობახიძე და ღარიბაშვილი არ არიან ვინ არიან ისინი თუ წულუკიანი არ არის კულტურის მინისტრი და არ არის ვინ რა საკითხზე და რომელ სამინისტრო ვინ არიან ის ადამიანები რომლებიც პასუხისმგებლობას იღებენ ქვეყნის მომავალზე თუ არ არის ჭრდილოვანი კაბინეტი თუ არ არის ორგანიზებული სამოქალაქო ქუჩის პროტესტი ისე Facebook-ზე წუწუნით არაფერი არ გამოვა და ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ეხლა საქართველოში ოპოზიციური პარტიების ლიდერებს და სამოქალაქო აქტივისტებს აი არაჩვეულებრივი გაერთიანება პლატფორმა გაკეთდა გადადგი ნაბიჯი ევროპისაკენ ხო ყველა
ამ 20 ივნისის აქციის პირველი ინიციატორი სხვები შეუერთდნენ სირცხვილია. უკლებლი ყველა სამოქალაქო ჯგუფი, ყველა პოლიტიკური პარტია, ვისაც პასუხისმგებლობა აქვს, უნდა დაჯდეს ერთად და აუცილებელია რომ შეთანხმდნენ. პირველ რიგში საზოგადოებას უთხრან, ვინ არის ის ჭრდილოვანი კაბინეტი, ტექნიკური მთავრობა, რომელიც თუკი დასავლეთსა და შიდა ზეწოლით ივანიშვილის რეჟიმი აღარ არის, ვინ ატარებს ვადამდელ არჩევნებს. ეს არის კონკრეტული საკითხები, რომლებიც უკვე დღეს უნდა იხილებოდეს და ბოლო ნინო თუ შეიძლება არ შემიძლია ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ველოდებით ელჩი ჰარცელის გამოსვლა ძალიან მოკლედ ბატონ ზურაბ იქნება. სალომე ზურაბიშვილი ეს არის ცეცხლმაქრი, რომელსაც ივანიშვილი სახეზე ასხავს ახლა გაბრაზებულ ქართულ საზოგადოებას. სხვა ფუნქცია სალომე ზურაბიშვილს არ აქვს. მე დავწერე რამდენიმე დღის წინ ხალხი რო ხბოსახტყინებით შეხვდა მისი 16 ივნისის აქციას. დავწერე რომ სალომე ზურაბიშვილი გამოვა და გეტყვით რომ ეხლა დესტაბილიზაცია არ შეიძლება, ეხლა არანაირი პროცესი აზრი არ აქვს, ამით მხოლოდ რუსეთი ისარგებლებს. ეს იქნება მისი მესიჯიც, ეს იქნება ღარიბაშვილის მესიჯიც, ისინი ერთნი არიან და ისინი არიან ივანიშვილის მარიონეტები. ვინც აქამდე ეს ვერ გაიგო, მხოლოდ ვნებს ჩვენი ქვეყნის მომავალს. დიახ, ზუსტად ეს თქვა სხვათა შორის ბატონ ზურაბ, აი რაც ახლა თქვენ თქვით, სალომე ზურაბიშვილმა დღეს, როდესაც ის გამოვიდა, მან თქვა, რომ ახლა არც ერთ შემთხვევაში დესტაბილიზაცია არ შეიძლება, აუცილებელია სტაბილურობა, რასაც ქართული ოცნება ყოველთვის ამბობს ხოლმე და გაიმეორა იგივე გზავნილები. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, ზურაბ ჭიაბერაშვილი, საქართველოს ელჩი ევროპის საბჭოში, ჩვენ ველოდებით ყოფილი ელჩი ევროპის საბჭოში, ჩვენ ველოდებით ჰარცელის განცხადებას ევროკავშირის ელჩმა უნდა გააკეთოს საგანგებო განცხადება, მას შემდეგ რაც ევროკომისიამ პირველად გამოაქვეყნა თავისი გზავნილები და გამოქვეყნდა დოკუმენტი მისი მხრიდანაც და რამდენადაც ჩვენ ვიცით, ასევე ელჩი ჰარცელი დღეს მედიის შეკითხვებსაც უპასუხებს. იქამდე მე რამდენიმე გზავნილს გაგაცნობთ პოლიტპატიმრების მხრიდან. ნიკა გვარამიამ დაწერა ასეთი მოკლე, მაგრამ ძალიან მრავლის მთქმელი განცხადება სოციალურ ქსელში, ერთადერთი კომენტარი, ერთადერთი პასუხი, ერთადერთი გამოსავალი. საქართველოს ივანიშვილის გარეშე სანამ ჯერ კიდევ დრო გვაქვს, სანამ ჯერ კიდევ გვაქვს შანსი, წერს ნიკა გვარამია და ახლა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მანაც დაწერა რამდენიმე წუთის წინ, ახლა ოლიგარქიამ შექმნა ზუსტად ისეთი სიტუაცია, რაც იანუკოვიჩმა 2013 წელს ორივე ხელისუფლების უკან მოჩანს პუტინის ყურები. დღეს უნდა დავამტკიცოთ ვართ თავისუფლების ღირსი თუ გავქრებით მსოფლიოს რუკიდან როგორც სახელმწიფო. ვისაც ჯერ კიდევ ხელისუფლების კეთილ გონივრულობის იმედი აქვს, ღრმა შეცდომაშია შესული. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოცში ბევრნი ვიყოთ, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ერთჯერადი გამოსვლით საბოლოო გამარჯვება არ მოიპოვება. დეოლიგარქიზაციისთვის საზოგადოების განგრძობითი აქტიურობა არის აუცილებელი. ეს არის საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მთავარი გზავნილი და განცხადება. ახლა კი გუბაზის სანიკიძე უნდა შემოგვიერთდეს ჩვენ პირდაპირ ეთერში, პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატი და მასთან ერთად დავიწყოთ საუბარი. გამარჯობა ბატონო გუბაზ და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი ბატონო გუბაზ, მაგრამ ვიდრე დავიწყებთ ჩვენთან საუბრას, ჩვენ ევროკავშირის ელჩის კარ ჰარცელის განცხადებას ველოდებოდით, გამოვიდა ელჩი ჰარცელი, მოვისმინოთ მისი განცხადება და დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ მოისმინოთ, რას ამბობს კარ ჰარცელის პირველი განცხადება ეს. Published its opinion on the EU membership application filed by Georgia on the 3rd of March. It goes without saying that this is a key moment for Georgia, for EU-Georgia relations, and indeed for the European Union as a whole. საღამო მშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ევროკომისიამ მიიღო და გამოაქვეყნა თავისი მოსაზრება საქართველოს მიერ 3 მარტს ევროკავშირის წევრობაზე შეტანილი განაცხადის შესახებ. ცხადია, ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი საქართველოსთვის, ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებისთვის და მთლიანად ევროკავშირისთვის. Let me first address the content of this opinion. It's based on a thorough assessment of the situation in Georgia against the EU's established enlargement criteria, in particular the so-called political and economic criteria. The former is drawn from the Treaty of the EU with regard to the fundamental values on which the EU is based, including the stability of institutions guaranteeing democracy, the rule of law and human rights.
The latter refers to a country's readiness to withstand the market pressures from being part of the EU single market. ნება მიბოძეთ პირველ რიგში ამ მოსაზრების შინაარსზე ვისაუბრო. ის ეფუძნება საქართველოში ვითარების საფუძვლიან შეფასებას ევროკავშირის გაფართოების დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად. კერძოდ ეგრეთ წოდებული პოლიტიკური და ეკონომიკური კრიტერიუმებისა. პირველი გამომდინარეობს ევროკავშირის შესახებ ხელშეკრულებიდან, იმ ძირითად ღირებულებებთან დაკავშირებით, რომელსაც ევროკავშირი ეფუძნება. მათ შორის იმ ინსტიტუტების სტაბილურობას, რომლებიც დემოკრატიას, კანონის უზენაესობასა და ადამიანის უფლებებს უზრუნველყოფს. ეს უკანასკნელი ეხება ქვეყნის მზადყოფნას, გაუძლოს ბაზრის ზეწოლას იმის შედეგად, რომ იგი ერთიანი ბაზრის, ევროკავშირის ერთიანი ბაზრის ნაწილს წარმოადგენს. As a result of this assessment, the European Commission has made the recommendation that Georgia be given a European perspective and, in addition, a candidate status once a number of priority actions have been successfully undertaken. And let me stress the importance of this message. The Commission's recommendation is that Georgia should be recognized as a country for which the door for future EU membership is now open. ამ შეფასების შედეგად ევროკომისიამ გასცა რეკომენდაცია, რომ საქართველოს მიენიჭოს ევროპული პერსპექტივა და გარდა ამისა კანდიდატის სტატუსი მას შემდეგ, როდესაც მთელი რიგი პრიორიტეტული ქმედებებისა წარმატებით განხორციელდება. ნება მიბოძეთ ხაზი გაუსვა ამ გზავნილის მნიშვნელობას. კომისიის რეკომენდაციაა, რომ საქართველო უნდა იყოს აღიარებული როგორც ქვეყანა, რომლისთვისაც ევროკავშირის მომავალი წევრობის კარი ახლა ღიაა. This is the first time the European Commission makes this recommendation for Georgia, indeed, as well as for Ukraine and Moldova, and, if agreed by all member states, will elevate Georgia to a new status in its relations with the European Union. The perspective to move from there to obtaining a candidate status, which is another way of saying that a country is ready to start negotiations for EU membership, is also contained in this opinion. Once Georgia has addressed a set of priorities, as also outlined in this opinion. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ევროკომისია აკეთებს ამ რეკომენდაციას საქართველოსთვის, ისევე როგორც უკრაინასა და მოლდოვასთვის. და თუ ყველა წევრი სახელმწიფო დათანხმდება, საქართველოს სტატუსი ევროკავშირთან ურთიერთობაში ახალ სიმაღლეზე ავა. ამ პოზიციიდან კანდიდატის სტატუსის მოპოვებაზე გადასვლის პერსპექტივა, რაც კიდევ ერთი გზაა იმის სათქმელად, რომ ქვეყანა მზად იქნება დაიწყოს მოლაპარაკებები ევროკავშირის წევრობისთვის, ასევე მოცემულია ამ მოსაზრებაში. მას შემდეგ, რაც საქართველო შეასრულებს პრიორიტეტების ნაკრებს, როგორც ეს მოსაზრებაშია ასახული. As you will find, most of these priorities or conditions are well-known concerns that have already been expressed by the European Union at different occasions in the past. In his press briefing, Commissioner Mtavari highlighted 5 of them, starting with the need to bridge the current political polarization by getting back to cross-party cooperation in the spirit of the 19 April agreement. This is key, as stressed on many occasions in the past, and something that the vast majority of the Georgian population who have voted for a pro-European party rightfully should expect from their political party leaders. როგორც ნახავთ, ამ პრიორიტეტების, ან პირობების უმეტესობა არის ცნობილი საკითხები, რომლის შესახებაც ევროკავშირმა წარსულში სხვადასხვა დროს უკვე გამოთქვა შეშფოთება. თავის პრეს ბრიფინგზე კომისარმა ვარჰეიმ მათგან 5 ხაზგასმით აღნიშნა, დაწყებული იმით, რომ საჭიროა მიმდინარე პოლიტიკური პოლარიზაციის გადალახვა პარტიებს შორის თანამშრომლობისკენ დაბრუნებით 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთების შესაბამისად. ეს არის მთავარი, როგორც წარსულში არაერთხელ აღინიშნა და რასაც საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, რომელმაც ხმა მისცა პროევროპულ პარტიებს, სამართლიანად უნდა მოელოდოს თავისი პოლიტიკური პარტიების ლიდერებისგან. The Commissioner also mentioned
judicial reform, another long-standing concern of the EU, as well as anti-corruption, stepped-up fight against organized crime, an area where Georgia already has a good track record, and the upholding of a free, professional, pluralistic and independent media environment. კომისარმა ასევე აღნიშნა სასამართლო რეფორმა. კიდევ ერთი საკითხი, რომელთან დაკავშირებით ევროკავშირი შეშფოთებას დიდი ხნის განმავლობაში გამოთქვავს. ისევე როგორც კორუფციასთან ბრძოლა, ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ გაძლიერებული ბრძოლა, სფერო, სადაც საქართველოს უკვე აქვს კარგი გამოცდილება და თავისუფალი, პროფესიული, პლურალისტური და დამოუკიდებელი მედია გარემოს დაცვა. While stating the obvious, what matters now, more than anything, is Georgia's readiness and ability to get to work to address this list of priorities, which will require the involvement of all political parties, as well as other state bodies, local authorities, civil society, etc. ეს არის ცხადი საკითხების ჩამონათვალი, მაგრამ ამჟამად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს მზადყოფნა და უნარი შეუდგეს მუშაობას პრიორიტეტების ამ ჩამონათვალის შესასრულებლად, რაც მოითხოვს ყველა პოლიტიკური პარტიის, ისევე როგორც სხვა სახელმწიფო ორგანოების, ადგილობრივი ხელისუფლების და სამოქალაქო საზოგადოების და ასევე სხვების ჩართულობას. When looking at the outcome, there is no going around the fact that Georgia received a less favorable opinion than Ukraine and Moldova. And that is a message that needs to be taken seriously. As I've said before, this is a sit-up moment for Georgia. როდესაც შედეგებს ვუყურებთ, არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ საქართველომ ნაკლებად ხელსაყრელი მოსაზრება მიიღო, ვიდრე უკრაინამ და მოლდოვამ. და ეს არის გზავნილი, რომელიც სერიოზულად უნდა იქნას მიღებული. როგორც უკვე ვთქვი, ეს საქართველოსთვის ფხიზლად ყოფნის მომენტია. As history and experience from earlier enlargement processes have demonstrated, ultimately the ball is in the court of each individual country. In the process that led up to the Big Bang enlargement of the EU, with 10 new members joining in 2004, most of the applicants experienced their share of ups and downs. Even a situation when only 6 of them were originally granted candidate status back in 1997. So nothing of this is new, and past experience demonstrate the fundamental fact that your destiny is ultimately in your hands. და როგორც ადრინდელი გაფართოების პროცესების ისტორიამ და გამოცდილებამ აჩვენა, საბოლოოდ ბურთი თითოეული ცალკეული ქვეყნის მოედანზეა. იმ პროცესში, რამაც ევროკავშირის მკვეთრი გაფართოება და 2004 წელს 10 ახალი წევრის შეერთება გამოიწვია, გამცხადებლების უმეტესობას აღმავლობებისა და ჩავარდნების თავისი წილი შეხვდათ. ჯერ კიდევ 1997 წელს იყო სიტუაცია, როდესაც თავდაპირველად მათგან მხოლოდ 6 მიენიჭა კანდიდატის სტატუსი. ასე რომ ამაში არაფერია ახალი და წარსული გამოცდილება აჩვენებს ფუნდამენტურ ფაქტს. თქვენი ბედი საბოლოოდ თქვენს ხელშია. So just as for Ukraine and Moldova, what in the end will bring the respective process forward is whether action is taken to successfully address the challenges and obstacles that exist and those that will emerge along the way. ასე რომ, ისევე როგორც უკრაინასა და მოლდოვას შემთხვევაში, რაც საბოლოო ჯამში შესაბამის პროცესს წინ წაწევს, მიღებული იქნება თუ არა ზომები, არსებული და მომავალში გზადაგზა გაჩენილი გამოწვევებისა და დაბრკოლებების წარმატებით გადასაჭრელად. The next station now on this journey is the decision to be taken by unanimity by the 27 EU member states in the European Council, which will be meeting next week on Thursday, Friday. Only then will we have the final decisions with regard to Georgia, Moldova and Ukraine.
ახლა ამ მოგზაურობაში შემდეგი სადგური იქნება გადაწყვეტილება, რომელსაც ევროპულ საბჭოში ერთხმად მიიღებს ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფო, ვინც მომავალ კვირას ხუთშაბათს და პარასკევს შეიკრიბება. მხოლოდ ამის შემდეგ გვექნება საბოლოო გადაწყვეტილებები საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის შესახებ. Discussions about this opinion have already begun here, and it will continue. But let me be clear on one important issue. Today, the European Commission said yes to Sakartvelo, and this is a historic moment. Am მოსაზრების შესახებ მსჯელობა აქ უკვე დაიწყო და გაგრძელდება. მაგრამ მოდით ნათელი იყოს. დღეს ევროკომისიამ საქართველოს თანხმობა გამოუცხადა და ეს ისტორიული მომენტია. But it also signaled, as I mentioned, its concerns about the current trajectory of the country, while setting out a very clear to-do list to allow Georgia to overcome these concerns and whatever skepticism might be out there about Georgia's sincerity when it comes to its strategic pro-European choice. მაგრამ მასში ასევე გამოხატულია, როგორც უკვე აღნიშნე, შეშფოთება ქვეყნის ამჟამინდელ ტრაექტორიასთან დაკავშირებით და ამავდროულად ჩამოყალიბებულია ძალიან მკაფიო სამუშაოების სია, რომელიც საშუალებას მისცემს საქართველოს დაძლიოს ეს შეშფოთება და ნებისმიერი სკეპტიციზმი საქართველოს გულწრფელობის შესახებ, როდესაც საქმე ეხება მის სტრატეგიულ პროევროპულ არჩევანს. As I am no newcomer to political life here in Georgia, I will not pretend it will be easy, but at the same time determined action will be needed. And this is what the Georgian people and electorate has a right to expect from its political elite. And of course, the European Union will be there, as before, to assist Georgia in this endeavor. ვინაიდან მე არ ვარ ახალბედა პოლიტიკურ ცხოვრებაში აქ საქართველოში, არ ვიტყვი რომ ეს ადვილი იქნება, მაგრამ გადამწყვეტი მოქმედებაა საჭირო და ეს არის ის, რისი მოლოდინის უფლებაც აქვს საქართველოს მოსახლეობას და ამომრჩეველს თავისი პოლიტიკური ელიტისგან. და რა თქმა უნდა, ევროკავშირი იქნება იქ, როგორც ადრე, რათა დაეხმაროს საქართველოს ამ საქმეში. დიდი მადლობა. გამარჯობა, ტელეკომპანია ფორმულა ნინო ვარძელაშვილი. პირველ რიგში თქვენ არ ახსენეთ თქვენს გამოსვლაში. So, formula ნინო ვარძელაშვილი first and თქვენ არ ახსენეთ თქვენ გამოსვლაში ის რაც წერია ერთ-ერთ პუნქტში რეკომენდაციების მოსაზრებების. ეს არის დეოლიგარქიზაცია. თქვენ რა ხმბრძანდებით წარმომადგენელი ევროკავშირის და ევროკომისიის? So, you have not mentioned one point which is into opinion. It's about the oligarchization of Georgia. And you as the representative of the European Commission and უკვე გაჩნდა სპეკულაციები, ვის გულისხმობს ევროკავშირი ოლიგარქებში და როგორ უნდა მოხდეს საქართველოს დეოლიგარქიზაცია, მაგალითად მართველი პარტიის თავმჯდომარემ თქვა, რომ ოლიგარქები არიან სააკაშვილი და კეზერაშვილი და არა ბიძინა ივანიშვილი. განმარტებას გთხოვთ, რას გულისხმობს ევროკავშირი ქვეყნის დეოლიგარქიზაციაში და გულისხმობს თუ არა იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი. So, and what is meant under this oligarchization? Because a representative of the ruling party said that the oligarchs are Kezerashvili and Saakashvili, and who is and not Bidzina Ivanishvili. So who is meant under this oligarch? And what European Union means under the oligarchization? და მეორე კითხვაც აქვე დავსვამ, რომ აღარ შეგაწყვეტინოთ, ეხება 20 ივნის თბილისში არის დაგეგმილი გამოსვლა შინ ევროპისკენ. მიწვეული ბრძანდებით თქვენს თუ წახვალთ ამ გამოსვლაში, თუ იქნებით ქართველი ხალხის გვერდით, ვინც გამოვა პარლამენტის წინ და ასევე საუბარიათ, რომ ეს გამოსვლა ხელს უწყობს უფრო მეტად პოლარიზაციას. თუ ფიქრობთ თქვენ, რომ მართველი პარტიის ნარატივი პოლარიზაციასთან დაკავშირებით, რომ ეს აქცია აღრმავებს პოლარიზაციას, არის მართალი? მადლობა.
So, on 20th of June, there will be another rally named Home to Europe, to our home Europe. And whether do you plan to go and attend this rally as well and be beside Georgian people? Because the ruling party says that this rally deepens polarization, and this is their narrative. So, what is this plan regarding it? Okay, thank you for the questions. First, on your first question, what I would like to say here is that this is a reflection of a very principled position of the European Commission that we have seen in today's opinion. And to be noted that this position is also mentioned in the opinions on Ukraine and Moldova. The aim is to eliminate, and I quote, the excessive influence of vested interests in economic, political and public life. And this is a key to achieve both a healthy democracy and a competitive market economy, including with a level playing field for all actors. So this is the principle, and this is important. The challenges in each of these three countries are obviously different, and there will probably need to be different approaches in the Commission's opinion. Okay, ესე იგი, როგორც უკვე აღნიშნული იყო მოსაზრებაში, კომისიის მოსაზრებაში ამ საკითხთან დაკავშირებით, ისევე როგორც მოსაზრებაში უკრაინასთან და მოლდოვასთან დაკავშირებით, მთავარია რომ არ იყოს ზეგავლენა, იქ ციტატაც არის, რომელიც მე ახლა მთავარია რომ არ იყოს ზემოქმედება ქვეყნის დემოკრატიაზე და ისევე როგორც საბაზრო ეკონომიკაზე. იქიდან გამომდინარე რომ აი ეს გამოწვევები ყველა ქვეყანაში არის განსხვავებული, ისევე როგორც მიდგომები ამ გამოწვევებთან გამკლავებისა შესაბამისად ასევე განსხვავებულია. With regard to your second question about the rally on Monday, let me say from my heart that I very much welcome peaceful expressions of the sort that is planned in terms of standing behind Georgia's pro-European choice. When it comes to my own presence at rallies, it is not my habit, or I would say it's not my role in general to participate to rallies. I made an exception yesterday, was it? Yeah. Because I was directly invited by the president of Georgia. But I want to stress, and I hope you feel that no matter what decision I will take when it comes to the physical participation in Georgia, the fact that I'm standing by the Georgian population with regard to this fundamental choice is clearly there. მინდა გითხრათ, რომ სრულიად მივესალმები ამ მშვიდობიან გამოხატვას სურვილისა, პროევროპული არჩევანისა და ეს არ არის არც ჩემი როლი და არც ჩემი ჩვევა, რომ დავესწრო სხვადასხვა სახის აი ესეთ გამოსვლებს და გუშინ გავაკეთე გამონაკლისი იქიდან გამომდინარე, რომ პირადად ესე ვიყავი დაპატიჟებული პრეზიდენტის მიერ და მინდა კიდე ხაზგასმით აღნიშნო, რომ მიუხედავად ჩემი თქვათ ფიზიკური ყოფნისა ასეთ ღონისძიებებზე, ყველანაირად მხარს უჭერ ქართველი ხალხის ფუნდამენტურ არჩევანს, პროევროპულ არჩევანს.
ევროკავშირის ელჩი კარხარცელი იყო პრესკონფერენციით, მან მოკლედ რომ შევაჯამოთ არის ის, რომ ეს გზავნილი საქართველოს ხელისუფლებამ სერიოზულად უნდა მიიღოს, საუბრობდა ის რეკომენდაციებზე და პირობებთან მიმართებაში, ბურთი ახლა ცალკეული ქვეყნების მოედანზეა და საქართველოს ხელში არის ის თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. დღეს საქართველო თვითონ მას ასევე დღეს შეკითხვა დაუწვეს იმაზე თუ რას ფიქრობს, როდესაც იქ საუბარია დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მან დიპლომატიურად უპასუხა ძალიან მოკლედ ამ თემას, რაც შეეხება 20 ივნისის აქციაზე, ის გეგმავს თუ არა დასწრებას, ამბობს რომ მისი როლი არ არის ის რომ იაროს ასეთი ტიპის აქციებზე, თუმცა რა თქმა უნდა ქართული ხალხის ნებას და ნებისმიერ ასეთ გამოხატულებას ის მხარს უჭერს, რატომ იყო გუშინ აქციაზე, ესეც ახსნა მან და თქვა რომ ის პირადად პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა მიიწვია და ამიტომ ის მივიდა ამ აქციაზე. აი ეს იყო კარხარცელის გზავნილები, რომელიც გააკეთა მას შემდეგ, რაც ევროკომისიამ საქართველოსთან მიმართებაში გადაწყვეტილება გამოაცხადა და ქვეყანას მისცა პერსპექტივა, ქვეყანას არ მიეცა კანდიდატის სტატუსი და ქვეყანას აქვს გაწერილი ახლა კონკრეტული ვალდებულებები, რომელიც უნდა შეასრულოს ევროკავშირის წინაშე. ახლა ჩვენ გუბას სანიკიძე უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. ბატონო გუბას, დაგიბრუნდით ისე უკაცრავად რომ გალოდინეთ, მაგრამ ელჩის განცხადება იყო და ამიტომ ყველას საინტერესებდა რა სიტყოდა ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში. ბატონო გუბას, დავიწყოთ ჩვენ საუბარი ხომ, რა გვითხრა დღეს ჩვენ რეალურად ევროპამ, რა უთხრა ქართულ ხალხს, რა უთხრა ქართულ ოცნებას და როგორ ფიქრობთ, როდესაც ჩვენ მხოლოდ მოგვეცა პერსპექტივა და უნდა შევასრულოთ გარკვეული პირობები. ეს რაიმე ნაბიჯის გადადგმას ქართული ოცნებისგან როგორ უნდა ველოდოთ, რთული სათქმელია, მაგრამ აი რა მოლოდინი გაქვთ თქვენ პირადად, რა იყო დღევანდელი გზავნილი და როგორ ელოდებით პროცესების განვითარებას? მადლობთ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. რომ გავამარტივოთ სიტუაცია, როცა გამარტივდება და გავამარტივებთ, მივხვდებით, რომ უმძიმეს ვითარებაში ვართ. დღევანდელი გზავნილი არის ქართველი ხალხის მიმართ, ადრესატი არის ქართველი ხალხი, მეტი არავინ, აღარც ხელისუფლება და არც არავინ. ამ ხელისუფლებას უკვე განაჩენი გამოტანილი აქვს, ახლა ევროპელები ელოდებიან რას იზამს ქართველი ხალხი. გვაქვს 6 თვე მოცემული. ამ 6 თვის განმავლობაში თუ ჩვენ ვაიძულებთ ბიძინა ივანიშვილს და არა ქართულ ოცნებას, ესეც არ არის სწორი, რომ სულ ადრესატი ჩვენი კომენტარები კეთდება კობახიძის განცხადებებზე, წულუკიანის განცხადებებზე, ქართული ოცნების სხვა წევრების განცხადებებზე, არ არის ეს სწორი. მთავარი დამნაშავე ქვეყნის გამრჯულებელი არის ბიძინა ივანიშვილი. და ბიძინა ივანიშვილი უნდა იყოს ჩვენი სამიზნე უკვე ქართველი ხალხის. ევროპელებისთვის სამიზნე უკვე ბიძინა ივანიშვილი. ეს ცხადი არის. ევროპა აღარ არის უკვე შამავალი ქართულ ხალხსა და ქართულ ხელისუფლებას შორის. ევროპა მხარეა უკვე. ქართველი ხალხის მხარეზე არის, ოღონდ ქართველი ხალხი უნდა გაერკვეს რა უნდა. ასე უნდა წამოწოლილზე ქვეყანა აშენდეს თუ არა, ყველას მიუმართავ, ვინც აქამდე არ იყო ჩართული, ვინც იკვებება თავისი გაქცეული ნათესავებით, ვინც საზღვარგარეთ არის წასული, უვიზო რეჟიმის გამო იქ არიან და ინახავენ ამ ქვეყანას. მათ მინდა უთხრა და გავაფრთხილო 6 თვის მერე, როგორც ჩანს უვიზო რეჟიმსაც გააუქმებს 6 თვის მერე ევროპის კარი ჩვენთვის დაიხურება. ეს არის ფაქტი. ეს არის ულტიმატუმი ევროპის ქართველი ხალხის მიმართ უკვე. ხელისუფლების მიმართ აღარ არის ეს ულტიმატუმი. ხელისუფლება მათი შეფასებით ეს არის პრორუსული წარმონაქმნი, რუსული ადმინისტრაცია და დღევანდელი ჩვენი სახელმწიფო მდგომარეობა არის რუსეთის ჩეჩმა. ეს არ არის რუსეთის უკანა ეზო, რო ეძახია. რუსეთის ჩეჩმა ვართ უკვე ჩვენ. ბატონო გუბას. გადაწყვეტი აქვს ქართულ ხალხს ახლა რატომ მიცეს უკრაინას და მოლდოვას და ჩვენ რატო არ მოგცეს? პირველი გასაგები არის, მე მგონი იდიოტებისთვისაც კი რომ უკრაინას სისხლს აღურის თავისი თავისუფლებისთვის, თავისი პრინციპებისთვის უკრაინას აძლევენ პირველ რიგში. რატომ მიცეს მოლდოვას? რატომ გადაგვასრო მოლდოვა? მოლდოვამ უახლოესი ხნის განმავლობაში მოახერხა იქაური ბიძინა ივანიშვილის პლახატნუკის ხელისუფლებიდან ჩამოშორება, ის გაქცეულია და დევნილია კაცშვილმა არ იცის სად არის და მეორე
რუსული კოლონის მეთაურის დოდონის იზოლირება პრო-რუსული ხელისუფლების მეთაური, რომელიც იყო აქამდე და მისი მინისტრთა კაბინეტის თითქმის ნახევარ ციხეში შეყარეს. აი ეს ქნა მოლდოვამ. ხოლო ჩვენთან ოლიგარქიც და მეხუთე კოლონის მეთაურიც ეს ერთკაცში არის განსხეულებული ბიძინა ივანიშვილი აყვავების გზაზე არის. პრორუსული ძალები გაფურჩქნის მდგომარეობაშია საქართველოში. ამიტომ ვიმეორებ, ვინმე შეიძლება ეწყინოს, არ ეწყინოს, აღარ არის ამისი დრო, არავის ანგარიშს არ ვუწევ. საქართველო როგორც სახელმწიფო დღეს არის რუსეთის ჩეჩმა. და დაარჩება რუსეთის ჩეჩმად. თუ ქართველი ხალხი ქუჩაში არ გამოვა, ქუჩაში უნდა გამოვიდეს ქართველი ხალხი. მოჩადა გათავდა. და დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ, ჩანაწერი გაჩნდა ევროპამ ჩვენ პირდაპირ გვითხრა, რომ თქვენ არ გეუბნებით უარს, მაგრამ აუცილებელია ერთ-ერთი სავალდებულო პირობა არის, რომ ქვეყნის დეოლიგარქიზაცია უნდა მოხდეს და აი ამ ყველაფერზე ცინიკური პასუხები, რომელიც ქართული ოცნებისგან გავიგეთ, რომ ოლიგარქი არის მიხეილ სააკაშვილი, ჩვენ ამ დეოლიგარქიზაციის პროცესს გავაგრძელებთ. მოვისმენთ სალომე ზურაბიშვილის საერთოდ გაურკვეველი განცხადებები, რაღაცა ერთობასთვის მე გავაკეთებ ყველაფერს, ქალებს შევკრებ და ასე შემდეგ. აი ეს გზავნილები რამდენად ნორმალურია თქვენ რას გვეტყვით და აი როგორ ფიქრობთ ქართულმა ოცნებამ რა ვერ გაიგო ამ ბიძინა ივანიშვილმა ვერ გაიგო ეს გზავნილები თუ რატომ აკეთებენ დღეს ასეთ განცხადებებს? ეს არის მხოლოდ მათი ამომრჩევლისკენ მიმართული თუ რას აკეთებს ამ შემთხვევაში ქართული ოცნება? ნინო, ჩემი რჩევა იქნება, არ ამგონია რომ გაითვალისწინოთ, მაგრამ მე ჩემ მოვალეობას მოვიხდი, მაინც ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებებზე კომენტირებებს თავი დავანებოთ რა უკვე რა ბიძინა ივანიშვილი ნუ მარტო ბიძინა ივანიშვილზე უნდა ვილაპარაკოთ რა შეეხება სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილი არის კლასიკური პოლიტიკური პროვოკატორი. კლასიკური პოლიტიკური პროვოკატორი არის. დიდი ხანია მე დარწმუნებული ვარ ამაში და რაც უფრო მალე დარწმუნდება დანარჩენი ჩვენი საზოგადოება, ახლა ქალთა კლუბის მოწყობა გადაწყვიტა. მის ხელში იყო, რომ საქართველოს ამ დღეში არ ყოფილიყო. მაია სანდუ 3 თვეა მუხლ დაჩოქილი იყო ბრიუსელში და სტრასბურგში და ევროპის სხვა ცენტრებში. და ეს დაგულაობს აქა და ყავახანა გახსნა აქა და თურმე ღარიბაშვილი არ უშვებს. კლასიკური პროვოკატორია სალომე ზურაბიშვილი უნდა გადადგეს საერთოდ და უნდა დაიკარგოს როგორც დაკარგული იყო აქამდე. აი ეს არის სწორი შეფასებები თუ არ გაკეთდა ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ. ახლა რაც შეეხება ოპოზიციას. ვიმეორებ ისევ ოპოზიციამ თავის პარტიულ კუთვნილებას თავი უნდა დაანებოს. უნდა გამოცხადეს ან ხსნის კომიტეტი, ან გადარჩენის საბჭო, ან ევროპული საბჭო, უნდა გაკეთდეს ჩრდილოვანი კაბინეტი, უნდა გაკეთდეს კაცრად იერარქირებული მოძრაობა, რაზედაც ძალიან ხშირად ვლაპარაკობდი და უკვე მე მგონი სულ ყველა ამ ჭკუაზე მივდივართ. უნდა დავამთავროთ ერთმანეთის ლანძღვაგინება, უნდა გამოცხადდეს მორატორიუმი ერთმანეთის კრიტიკის, უნდა დავივიწყოთ ჩვენი პარტიული კუთვნილება. მთელი სპექტრი ოპოზიციის, არასამთავრობო ორგანიზაციების და საზოგადოებრივი ცენზის მქონე ადამიანების სრული მობილიზაცია ერთ დიდ მოძრაობაში. გვაქვს 6 თვე, მერე კარი დაიხურება. მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამას, ვიდრე სხვები. რაღაცა შანსი დაგვიტოვეს. შანსი არ დაგვიტოვეს. უბრალოდ ზრდილობისა და ევროპული კულტურის მაღალი დონის გამო ისევ მოგცეს 6 თვე. 6 თვის მერე საქართველოს შესაძლებლობების კარიც, ფანჯარაც, გზაც, ტრასაც, ბილიკიც და ყველაფერი ჩაიკეტება. და საქართველოს დარჩება, გამოიცვალოს მერე სახელი და დაირქვას ბიძინისტანი. მთავარი მტერი ამ ქვეყნის არის ბიძინა ივანიშვილი. დავანებოთ კობახიძის განცხადებებზე ლაპარაკებს თავი. ეს არის ბიძინას ერთ-ერთი მთავარი ნარატივი. მასზე არავინ არ უნდა ილაპარაკოს, მის მომხრეებს აგინე რამდენიც გინდა. დავანებოთ იმათ თავი, ისინი არაფერს არ წარმოადგენენ. მთავარი მტერი ამ ქვეყნის არის ბიძინა ივანიშვილი და არჩევანი გვაქვს
ან საქართველოს ევროპაში, ან საქართველოს რუსეთის ჩეჩმაში. რა მდგომარეობაშიც არის. ეს არის ძალიან მოკლედ რა. დიდი მადლობა. გუბა სანიკიძე, ოპოზიციონერი დეპუტატი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა რეკლამის თუ არის დღის სტუმარში, დაგველოდოთ რამდენიმე წუთში ჩვენ სხვა სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში ვართ.